მეტროთი მგზავრობ, უკვე მიცნობენ და ვიღაცამ მითხრა, რომ ვაიმე დაბძანდით, თან ახალგაზრდა ვარ, უბრალოდ მიცნობენ. აი ესე დგას კაცი. ამ კაცს გავხედე და აი აქ ვიცანი და ნოდარ მგალობლიშვილი, უნიჭიერესი, საოცარი არტისტი, რომელმაც ეპოქა შექმნა თეატრში და კინოში და იმას არავინ არ უყურებდა. თქვენ ვერ წარმოიდგენთ მე როგორ ვინერვიულე. მე ვიყავი ფასადური ცნობილი. ეს კაცი იყო ღრმა, დიდი არტისტი. მე არასოდეს ჩემს ცხოვრებაში თვით შეფასებაში არ მქონია გადაჭარბებული. მე მაშინ ვიწყებდი. ოღონდ ვხედავდი ვინ იყო ნამდვილი და ვინ არა. შეიძლება იყო ცნობილი, ერთ ღამეში გახდე ცნობილი, მაგრამ არაფერი არ შექმნა. მე ვქმნი ჩემთვის შუმად, მუშაობ ტელევიზიაში, ვაკეთებ სიღრმისეულ ანალიზს ცხოვრებისას, ატარებ ეს ცხოვრებას.